Ავსის პირველ რიგში ალბათ ჩვენ საყვარელ წლებთან და მეგობრებთან და აი ყველაფერი პირველად რო ხდება ცხოვრებაში, ხო იცი, ძალიან მნიშვნელოვანია. მე მეორდება რაღაცა, მაგრამ პირველზე რაღაცას არ გამეორდება და აკადემიაში ბევრ რაღაცას თქმა პირველად. როგორც თქვენ ცხოვრება გახსოვთ. ძალიან ბევრი მოგონებაა და ძალიან კარგი. და მე ის არის რა თქმა უნდა. მე სამაყი ვიყავი იმით რომ აქ სწავლობ. სამხატვრო აკადემიის წლებზე საუბარი დღესაც სიამაყი თავსებს. ცხოვრების საუკეთესო სტუდენტობის წლებს მხატვარი ოლეგ ტიმჩენკო დღემდე ემოციით იხსენებს. მოსაგონარი კი დღეს უკვე სამხატვრო აკადემიის პედაგოგს ამ კედლებში მართლაც რომ ბევრი აქვს. წერწერა კი. მაგრამ გამოცდები იყო ზართული, ნერვიულობდი რომ აბარებდი მაინც. ახლა ეს შეიძლება ხა პირიქით აქერ მომიწია და გასწავლი. მაგისტრატურა პირველი მეორე კურსი. თბილისის სამხატვრო აკადემიის ფერწერის ფაკულტეტის მაგისტრატურის კურს უკვე რამდენიმე წელია უძღვება. სწავლის პროცესის ყველაზე მნიშვნელოვანი და საპასუხისმგებლო ეტაპი სტუდენტებისთვისაც და პედაგოგისთვისაც გამოფენა. ახლა სწორედ ეს ეტაპია. მისი სტუდენტების გამოფენა სამხატვრო აკადემიის საგამოფენო დარბაზში ამჟამად მიმდინარეობს. ეს უნდა რომ უკვე უნდა შეხედოთ თავს როგორც ფატრებს თუ დაამთავრე აკადემია უნდა იფიქროთ უფრო გამოფენაზე და წარმოიდგინეთ რომ გამოფენისთვის ხატავთ. ეგ არის საკურსო ნამუშევრები, თავარი ეგ არის, გაიხსნან. იმიტომ რომ ახლა იწყება უკვე პირველი ეტაპია მაგა ცხოვრებაში და გაიხსნას რა. იმიტომ რომ რაღაც ზონეზე სწავლობ, მე რაღაც უნდა გააკეთო თვითონ, ხო? და სულ სწავლობ რა თქმა უნდა, მაგრამ ეს აუცილებლობა რაც აკადემია მის 4 წელი საკმარისია რომ ხატრა ისწავლო. ახლა უნდა დაივიწყო, აი მე როგორც ვთქვი, ცოტა რაღაც მომენშია. თავისი შინაგანი სამყარო ანახუნდა. მე მგონი აი აქ საინტერესო რა არის, რომ ყველა განსხვავებულია. აი არ არის ერთი სახე, ერთი სკოლა საერთოდ. ამბობს, რომ მომავალი ქართველი მხატვრები მათი ინდივიდუალობისადმი და თავისუფალი შემოქმედებისადმი სწრაფვით სხვა ქვეყნების სტუდენტობისაგან გამოირჩევიან კიდეც. თუმცა მისი მომავალი მხატვრებისადმი რჩევა, რომლის გათვალისწინებაც აუცილებლობად მიაჩნია, თვლის, რომ მათი შემოქმედებითი ინდივიდუალობის ჩამოყალიბებასა და წარმოჩენაში გადამწყვეტ როლს შეასრულებს. არ არსებობს ესეთი სული თაობა, კარგი თაობა, უბრალოდ განსხვავებული თაობაა ეს კი. და ეს ბუნებრივიც არის, რა თქმა უნდა. მე სხვა გარემოში გავიზარდე საერთოდ და ჩემი თაობა, ხო? ჩვენ სხვა ფასეული, მაგრამ აქ თავარი ის არის, ფასეულობაზე ლაპარაკი. აი ეს ფასეულობები რა ჩვენ მქონდა, ისინი არ უნდა დაკარგონ. იმიტომ რომ ადამიანური ფასეულობები, შეფასების უნარი, რაღაცა ის კრიტერიუმები რა არის კარგი რა არის ცუდი. იმიტომ რომ აქ ერთი რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი რომ აი ტექნიკამ როცა ხო ნუ პროგრესი წინ მიდის რა თქმა უნდა ისე სწრაფად რომ აი ტექნიკური მხარეა არ უნდა გადააჭარბოს. მარტო ტექნიკაზე აწყობილი და ეფექტზე აწყობილი ნამუშევარი არასოდეს არ იქნება ღრმა. ეს სულიერება არაფერი კავშირი არ აქვს ტექნიკურ მხარესთან არანაირად და ხელოვნება ხო არ არის ეს ხო? სულიერება თუ არ არის, რა ხელოვნებასაა ლაპარაკი და აი ეს არ უნდა დაიკარგოს თავარი. ყოველთვის ასე ფიქრობდა. დღესაც თავის შემოქმედებას მისთვის ყველაზე მთავარით სულიერებით ამყარებს. ასე იყო მაშინაც, წლების წინ, სამხატვრო აკადემიაში, მეათე სართულზე. ოლეგ ტიმჩენკომ მაშინ მეგობარ მხატვრებთან ერთად ჯგუფი შექმნა. ჯგუფი სახელწოდებით მეათე სართულზე თავისუფალი ხელოვნების შექმნის იდეით ცხოვრობდა. ძალიან ბევრი რამე შეცვლილი დაგვრჩა, ხო? კი, შეცვლილია ყველაფერი. აქ იყო ცალ-ცალკე პატარა სახელოსნოები, რომ ჩვენ მუშაობდით ამ სადაც შუაში იყო ჩვენი პატარა. აქ იყო გასასვლელი, კარები და დიდი ეგეთი აივანი იყო. და ჩანდა თბილისში, აივანზეც გავდივით. ახლა აივანზე ვეღარ გახვალ. აღარ არის. არსებობს ჯგუფები, რომელიც მუშაობენ სიტყვაზე, რაც პროექტზე, ერთ რაღაცას აკეთებენ. ჩვენ ეს არ ქონდა გეგმაში, რომ ერთ გამოფენაზე გვემუშავა.
არა პირიქით ჩვენ ვაკეთებთ სულ სხვა რაღაცას მაგრამ უბრალოდ ერთნაირად კი არ ფიქრობთ როგორ გითხრათ ემცხებოდა ჩვენი აზრები რაღაცას ბეგარი მთავარი და ერთმანეთს ვზრდით იმიტომ რომ აქ მარტო ხატვაზე სხვარი იყო ლაპარაკი ურთიერთობაზე იყო ლაპარაკი იქ ლიტერატურა იყო კავშირში კარლო კაჭარავა მოდიოდა სულ ლაპარაკობდა ერთხან ფოლკნერზე ხან ხან ბორხესზე ხან სერვანტესზე ხან რავის დასტაევსკიზე და რომ აი ამაში რო იხარშები ხო ეს ძალიან მნიშვნელოვანია ერთმანეთს ვზრდით ისე ვიტყვი რა ლაკ ცხოვრობდით ფაქტიურად ეს იყო თან გავიწყდებათ ვიყავით ძალიან ახალგაზრდები და სულხანერაც ყველაფერი რომ წინა გაქვს ფანტასტიკური დრო იყო რა ოლეგ ტიმჩენკოს იმ პერიოდიდან ძალიან ცოტა ნამუშევრები შემორჩა თუმცა ის რაც შემდეგ წლებში შექმნა კარდინალურად განსხვავებული იყო პირველ პერიოდში შექმნილი ნამუშევრებისგან ხატვრის ფანტაზიაზე მისი სახლის კედლებზე დაკიდული სრულიად სხვადასხვა ჟანრის ნამუშევრები გვიყვებიან. ну ეს არის ჩემი ძველი ეს ფოტო ეს დიდი ხნის წინ გაკეთებული 20 წლის წინ ნამუშევარია როგორც ეკვე ქვია ეს ძალიან ძველი ტილოა ეს უბრალოდ გავაკეთე ეს ვერსია ეს ვარიანტი გავაკეთე სპეციალურად გამოფენისთვის ეს ბაია გალერეაში მქონდა ეს სერია ბუცეფალე ერქვა ეგარია ეს მუშტაიდის კაროსელი რო არის ხო აი ეს ცხენები ის ვეფხვის და სულ 20 სკულპტურა და მინდა და ეს გამეცცლები ისტორია იმიტომ რომ ეს ცხენები უკვე რაღაც 4 თაობა გაიზარდა უკვე ნიკატავან ცხენებს მეტი თუ არა 200 წლის ცხენები არიან უკვე და ალბათ მალე აღარ იქნები ანუ დაიშლება ეს ყველაფერი და აი კარი ძალიან მნიშვნელოვანია ისეთი პორტრეტებია ძალიან ახლო პლანიდან გადაღებული რაკურსებში და საკმაოდ დრამატული პორტრეტები გამოვიდა. ოლეგ ტიმჩენკოსთვის მხატვრობა მისი ცხოვრების სრულიად ორგანული ნაწილია. ფიქრობდა რომ დახატვით მომავალში ისედაც დახატავდა. ამიტომ სამხატვრო აკადემიაში ჩაბარებას არც გეგმავდა. უმთავრესად კინემატოგრაფიის შესწავლა სურდა, თუმცა ბავშვობიდან გამოვლენილმა გამორჩეულმა ინდივიდუალურმა ნიჭიერებამ მისი მომავალი პროფესია თავისთავად განსაზღვრა. პროფესიას კი პროფესიონალურად არასოდეს უდგებოდა. ყოველთვის ცდილობდა ის, რაც პროფესიონალებისგან, პედაგოგებისგან მიიღო და შეიძინა, მხოლოდ ოსტატობისთვის გამოიყენებინა. როგორც მხატვარს კი თავისი შემოქმედება საკუთარი შინაგანი სულიერი სამყაროთი შეექმნა საკუთარ თავთან ცოტა იუმორით და ცოტაც ირონიული დამოკიდებულებით. მაინც რჩება ის იმის შემდეგ, რასაც მიაღწევ, რასაც გააკეთებ, ხო, რასაც ისწავლიან, წაიკითხავ, ან შეიძენ, ხო? მე რა სიტყვი, აი რისი თქვა გინდა და როგორი სამყარო აკადემიას. ეგ არის ჩემთვის ყოველთვის საინტერესო. სულ იცვლება, ხო, იზრდება ადამიანი. რაღაცები იცვლება ცხოვრებაში და სურათები უბრალოდ ესეც უსასრულობაა რა. იმიტომ ჩიტება სულ ახალი რაღაცები. ჩემთვის მთავარი აი გულგრილი უნდა დატო ადამიანი. აი როცა სურათი რა არის ხო? რაღაცით უნდა ჩარჩეს, რაღაც უნდა დაამახსოვრდეს ადამიანს. მაშინ აზრი აქვს საერთოდ. სურათი მაშინ ცოცხლდება რა, მოქმედებს. აი უფრო ღრმად რო უყურებ რაღაც ეს შენს გარდა ვერ ხედავს და არ უნდა დატოვო, მაინც კომპრომისზე არ უნდა წახვიდე შენ თავთან. ეს სულიერი პროცესი აბსოლუტურად ეს არ არის ხალხისთვის კონკრეტულად. ეს მე რჩება ხალხს, რა თქმა უნდა, რჩება. იმიტომ რომ ჭირდება, მაგრამ შენ ხომ ამაზე არ ფიქრობ პროცესში. არც უნდა იფიქრო, რა თქმა უნდა. ოლეგ ტიმჩენკოს აზრით, საკუთარ თავთან უკომპრომისო დამოკიდებულება ყოველთვის ეხმარება ადამიანს იპოვოს საკუთარი თავი, სათქმელი, მიზანი და საერთოდ საკუთარი ცხოვრების აზრი. ყველაფერი კი მისთვის როგორც ხელოვანისთვის იდეიდან მომდინარეობს, რომლის განხორციელებაც როგორც წესი
საკუთარი თავის რეალიზების დოლფასია. იდეა შემოქონდეს, მაგრამ სანამ არ დაფიქსირდება ეს იდეა ხო არ არის, აი წერლობა რო აგებოთ. იდეა შემოქონდეს, მაგრამ ეს უნდა დაწერო ეს ლექსი, რომ ის იმოქმედოს. ვიღაცა აატიროს ან რა, ვიღაცა გააცინოს ხო. რომ იმოქმედოს, აი რომ იმოქმედოს, უკვე გრძნობა საჭირო. ის უნდა ყველაფერი ისე. აი ეგარი მატერიალიზაცია იდეა როცა ხდება, უკვე ეგარი ალბათ შემოქმედება. რაც უკვე რთული პროცესია. ასეთ რთულ შემოქმედებით პროცესში მხატვრის სახელოსნოში ზოგჯერ დღე და ღამე ერთმანეთს შეუმჩნევლად ენაცვლება. ასეთ დროს ხელს არავინ უშლის. არც ოჯახის წევრი, არც მეგობარი და არც კაპა. კაპა ტიმჩენკო. ძაღლი, რომელიც ოჯახის წევრის სტატუსს დაბადებიდან ატარებს. როცა დაუშვათ მუშაობ მიწეს შენ დღე და ღამე ღამეს ვატენ ხშირად, იმიტომ ღამე ვარ მიჩეული უფრო ხატვას. ალბათ იმიტომ რომ სიწყნარეა უფრო და მარტო ხარ. მე ეს ჩვევა მაქვს, რომ როცა ვიწყებ რამეს, ხო? აი არ შემიძლია მივაგდო, აი ხვარი მომენტი ისყებ, მე რე გავაგრძელებ. ორ დღეში გავაგრძელებ, ან ერთ კვირაში გავაგრძელებ, დავამთავრებ. არა, ნუ მე არ გამომდის ესე. თუ დავიწყო, თუ არ მოვრჩი, გაშვება გავგიშდება. უნდა აუცილებლად მოვრჩე, რა შეიძლება მალე. და თუ მოვრჩი ხო ძალიან კაი ბედნიერება. თუ არა და ნუ მაშინ იწყოს კიდე მუშაობა და მუშაობა და ამიტომ არ შემიძლია რომ დავიწყო და გადავდო და მე რე გავაგრძელო, ნუ მე არ გამომდის ესე. მე ამ ტილოს ფარავდი. არ ვაპირებდი ხატოს და უბრალოდ მომეჩვენო რაც ლაქა იყო ისეთი დარჩენი რომ გაშრა გრუნტი ხო ეგრევე დათვი მომივიდა თავში იმიტომ რომ თვითონ ტილომ მომაწოდა ეს იდეა ესე სპონტანურად ხშირად ესეც ხდება არა სულ არა რა თქმა უნდა სულ არა ზოგჯერ ესე ხდება ზოგჯერ მეორე ისეთი მიდგომა როცა უკვე წინასწარ იცი რას აკეთებ პროცესში ხო როცა ხატავ მე უფრო მეც უყურებ ხოლმე ვიდრე მუშაობ თვითონ აი ფიზიკურად, იმიტომ რომ აი ყურებაში ხდება ყველაფერი, აი როარში, აი იმიტომ რომ იმდენი ვარიანტები ჩდება ხატვის დროს. საც წაგიყვანოს, შეიძლება სხვაგან წაგიყვანოს საერთოდ და იქ არ უნდა შეცდეგა, აი ეს რთულია. მკვდარი ბეღურა აგერ. რა ვიცი, ზოგი მეუნებოდნენ რომ შენი ავტოპორტრეტია ეს არის. Ну აქ ძდებს რაღაცა დრამა ჩემთვის. დარი ბეღურა შეიძლება ითქვას ამ სახელოსნოში ყველაზე მნიშვნელოვანი ნამუშევარია. ოლეგ ტიმჩენკოს თქმით ამ ხატრობამ საბოლოოდ გადააწყვეტინა, ვინ უნდა ყოფილიყო ცხოვრებაში. მე მყავდი ეს ორი დღე და ვაჭრებდი, ავათებო ეთქობა ეზოში აღიყვანე და რომ მოკვდა, რომ შევხედე, ნუ მეთქე დავმარხო თუ რა ვქნა და სანამ ავიღე მეთქე დავხატა, ისე ფატალურად ესე იწვა. რაღაც დრამა დავინახე ძალიან დიდი მაგ პირველი ჩემი სურათი რომელიც ჩავთვალე რომ ღირს ხატრო რომ გავაგრძელო ხატვა საქართველო ყოფილი საბჭოთა ქვეყნები ევროპა ამერიკა სადაც ამჟამადაც მიმდინარეობს მხატვრის გამოფენა ოლეგ ტიმჩენკოს ნამუშევრებს ამ ქვეყნებში არაერთხელ გამოუწვევია რეზონანსი ბევრჯერ ჰქონდა უცხოეთში დარჩენის შეთავაზება რომელიც ყოველთვის მხატვრის უარით სრულდება შეთვის მნიშვნელოვანია მაინც ჩემი წარსულიც ხო ხდებით. შეიძლება ესეც მაკავებს, არ ვიცი. ალბათ მაგითაა უფრო. ცოტა ძალიან მიყვარს რა თქმა უნდა მოგზაურობა და სამწასლო, მაგრამ დიდი ხანი ალბათ ვერსად ერჩები მაინც. თუმ მქონდა როგორ ისინიც მქონდეს ამის საშუალებას მქონდა რომ დარჩენილი ვიყავ, მაგრამ მართლა რომ გითხრათ სურვილი არ მქონდა. აღმერჩენი ყოველთვის აქერჩივნა როგორც თავად ამბობს თავის მშობლიურ ქვეყანაში მშობლიურ თბილისში ქალაქში რომელიც მხატვრის ნოსტალგიასა და აზმყოს მუდამ სიყვარული თავსებს და ეხმიანება თავარი ცხომ ეს არის სიყვარული იმ ყველაფრისა რითაც ხარ საერთოდ რითაც ცხოვრობ ადამიანი დენია მაგარი ხატვარი გარშემო საერთოდ ისტორიის მანძილზე იმდენ რაღაცა იყო რომ ძართულია რომ თქვა რომ მე მხატვარი ვარ საერთოდ იმის მე რა მხატვარი ისეთი მხატვრები უბრალოდ მე მიხარია რომ მაგათი მესმის
სიყვარულით იწევა ყველაფერი და თავდება მე მგონი, იმიტომ რომ სიყვარული არის საწყისი ყველაფრის და ხელოვნება არ შეიძლება სიყვარულის გარეშე საერთოდ. როგორ შეიძლება ადამიან ხატოს, რომელსაც არ უყვარს სიტყვას ან არ იცის რაც იყო შენამდე ხო გაკეთებული. რა თქმა უნდა წინ მიდის დრო და ყოველთვის წინ უნდა იყო. მაგრამ აი ეს ძველი ეგ თუ არ გიყვარს და თუ ვერაფერს და ვერ ხვდები რა დევს, მაშინ უბრალოდ აი ხარ რაღაცა უცკოჭლი ინვალიდი რა. ხელოვნებაში, იმიტომ რომ სრულყოფილი ვერ მიაღწევს სრულყოფილობას, ვერასოდეს. ეს ერთად არის შეკრული წრე არის. იქიდან იქ არ შეიძლება გამოვარდნან შესვლა. იქ უნდა იტრიალო უბრალოდ. ეს არის პროცესი მთელი. ამიტომ მე არ უყურებ ცალ-ცალკე ფრაგმენტებს. მე მაინდაც ხელოვნება მთლიანობაში. ხელოვნება მთლიანობაში. ეს ერთი მხატვრის სამყაროა. ის ჩვენი თანამედროვეა და მას ოლეგ დიმჩენკო ჰქვია.